გამარჯობა, მოგესალმებით ყველას. დღევანდელი ვიდეო მიმართვის დროს მე შევეხები სამ ძირითად თემას, ოდნავ განსხვავებული თემატიკა იქნება ჩვენი ვიდეო მიმართვის. ძირითადი ნაწილი ამ მიმართვის, ანუ მესამე ნაწილი, ძირითადი ნაწილი იქნება შემდეგი თემატიკა: რატომ ვერ ვითარდება ქვეყანა, ჩვენი სახელმწიფო და ჩვენი საზოგადოება, რა გჭირს აი ეს 20-30 წელი, რაშია საქმე და ძირითად 13 მიზეზს დავასახელებ დღეს იმის, რა უდევს საფუძვლად ერთგვარი მუხრუჭის, ასე ვთქვათ, მდგომარეობაში, რა ამყოფებს იმ ყველაფერს, რის გამოც ჩვენი ქვეყანა და საზოგადოება სათანადო განვითარებას ვერაფრით ვერ იწყებს. ხოლო პირველი და მეორე ნაწილი, დაახლოებით 2-2 წუთი, მე შევეხები შემდეგ საკითხებს. მოგეხსენებათ, 25 აპრილს საღამოს 7 საათზე დაახლოებით ერთი კვირის განმავლობაში მოხდა ჩემი აი ამ Facebook გვერდის გაუქმება, დაბლოკვა, ლიკვიდაცია, რასაც წინ უძღოდა პირდაპირი მუქარა ჩემი ოჯახის მიმართ. მოდი აი ამ თემას შევეხები სულ 2 წუთით და პირდაპირ გეტყვით. მას შემდეგ, რაც განხორციელდა ჩემი გვერდის ლიკვიდაცია, საერთო რაოდენობა მნახველთა ასული იყო დაახლოებით 200,000 ადამიანზე და მოხდა ეს ძალიან ბინძური პროვოკაცია, მე მიმართე საქართველოს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს თხოვნით, გარკვეულიყო მდგომარეობაში და მიიღო ადეკვატური ზომები. 26 აპრილს დღის 2 საათზე ყველა მედია საშუალება, დააკვირდით რას ვამბობ, ყველა მედია საშუალება გაფრთხილებული იყო საინფორმაციო სააგენტოების საშუალებით იმის თაობაზე, რომ მე მიუმართავდი საქართველოს უსაფრთხოების სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს ორი ფაქტის გამო. ერთი, გაუქმებული იყო ჩემი პირადი, ასე ვთქვათ, Facebook გვერდი სახელით ნიკოლოზ ლეკიშვილი, საქართველოს მომავალი პრეზიდენტი, და მეორე, ადგილი ჰქონდა პირდაპირ მუქარას ჩემი ოჯახის მისამართით. არც ერთი ჟურნალისტი, წარმოიდგინეთ, არც ერთი ჟურნალისტი დღის 2 საათზე იცოდეს ჩემმა საზოგადოებამ ეს ამბავი, არ დაინტერესდა ამ ფაქტით. არც ერთი არასამთავრობო ორგანიზაცია, არც ერთი უფლებადამცველი შეგნებულად გავაკეთე რამდენიმე დღიანი პაუზა, არც ერთი პოლიტიკოსი, არც ერთი ექსპერტი. წარმოიდგინეთ ხალხო, რა საზოგადოებაში ცხოვრობთ ჩვენ. პირდაპირი მუქარა გაისმა ჩემი ოჯახის მისამართით, მე როგორც საპრეზიდენტო კანდიდატს გამიუქმეს და ლიკვიდაცია მოახდინეს ჩემი Facebook გვერდით, თანაც იმ პირობებში, რომ მთლიანად ჩაკეტილი არის მედია და არ მეძლევა თავისუფალი სიტყვის ადამიანებამდე მიტანის შესაძლებლობა, არც ექსპერტები, არც ჟურნალისტები, არც იურისტები, არც არასამთავრობო ორგანიზაცია, არც ერთი პოლიტიკური ძალა ამ ამბით არ ინტერესდება. დასკვნები მომდია თქვენთვის. ერთადერთი ადამიანი, ვინც ჩავაყენე უშუალოდ საქმის კურსში და ვისი ჩარევითაც და უშუალო, ასე ვთქვათ, მოქმედებითაც ეს ამბავი, ასე ვთქვათ, ეს ინციდენტი არ მოიფხრა და საბოლოოდ, როგორც ხედავთ, პრობლემა მოგვარდა, ეს ადამიანი არის ბიძინა იმონიშვილი. და ძალიან ზოგადი განცხადება გააკეთა საქართველოს ყოფილმა პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა, რომელმაც თქვა, რომ ის, ნუ, უბრალოდ მიესალმება ახალი სახეების პოლიტიკაში გამოჩენას და შემოსვლას. რეალური მოქმედება, მხარდაჭერა ჩემთვის ბიძინა იმონიშვილის გარდა არც ერთ ადამიანს ხალხო დააკვირდით. არ გაუკეთებია და არ გამოუხატია. უბრალო მორალური თანაგრძნობაც კი მე ვერც ერთი ადამიანისგან, ჟურნალისტი იქნება ეს, ექსპერტი იქნება ეს, თუ უფლებადამცველი ორგანიზაცია, მე ვერ მივიღე. ჩემთვის ყველაფერი გასაგებია. მე მოვალ პრეზიდენტად, ამის შემდეგ თქვენ ნახავთ რა პროცესის დაიწყება საქართველოში და მათ შორის თქვენ ნახავთ მთლიანად შეცვლ მედია გარემოს. ეს ჟურნალისტიკა არ არის. ეს არ არის დამოუკიდებელი ჟურნალისტიკა და სიტყვა.
მეორე ნაწილი, რასაც მინდა მე შევეხობ, ეს არის მიმდინარე მოვლენები და ის კამპანია, რომლის სტრატეგია და ტაქტიკაც მე მთლიანად შეუცვალე აი ამ მომხდარი ფაქტის გამო. ხასუსო, შემოდგომას გასამართ არჩევნებში ჩვენი გამარჯობა იმდენად დამაჯერებელი უნდა იყოს, რომ ყველაფერი გადაწყდეს პირველივე ტურში. არანაირი მეორე ტური არ ჩატარდება. იმდენად დიდი იქნება, იცოდეთ, მხარდაჭერა, რომელსაც ჩვენ აუკრიფავთ ზაფხულის თვეების განმავლობაში, რომ გამორიცხულია ეს პროცესი შეაჩეროს ვინმე. მთავარი დასაყრდენი ჩემი, როგორც კანდიდატის, ამ არჩევნებზე ძირითადი დასაყრდენი იქნება ახალგაზრდობა. მე ველოდები ახლა სწავლის დასრულებას და ძალიან ძლიერი ჯგუფით, რომელიც დაახლოებით რაოდენობის თვალსაზრისითაც იქნება დაახლოებით 1000 კაციანი ჯგუფი, ჩემი უმცროსი ძმებისა და დების საშუალებით, მე მთლიანად მოვედები მთელ საქართველოს, განსაკუთრებით რეგიონებს, იმიტომ რომ თბილისში აი ამ სიტყვის მიტანა კიდევ არ წარმოადგენს ისეთ პრობლემას. აი ამ ჩაკეტილი მედიის პირობებში ჩვენ შევძლებთ ეს მართალი სიტყვა და საქართველოს გაბრწყინების ეს იდეა, ნამდვილი იდეა მივიტანოთ ადამიანებამდე. და ჩვენ ამას შევძლებთ. კონკრეტულად რა ფორმით, ამის თაობაზე ცალკე დამატებითი ვიდეო მიმართვის დროს მე აუცილებლად შეგატყობინებთ. ამიტომ მთლიანად იცვლება, იცოდეთ, კამპანია. მე ახლა უახლოესი დღეების და კვირების განმავლობაში ბოლო მოსამზადებელ ეტაპს გავდივარ იმისათვის, რომ მას შემდეგ, რაც უკვე ძალიან აქტიურ ფაზაში გადავა კამპანია, ჩვენ 1-2 თვე დაგჭირდეს ყველაზე მაქსიმუმ იმისათვის, რათა მთლიანად შევცვალოთ ადამიანების ცნობიერება. მთლიანად გამოვახედოთ ადამიანები აი ამ მართალი სიტყვისკენ და იმ იდეისკენ, რომელიც ჩვენ საბოლოო გამარჯვებამდე მიგუყანს. რა არის ეს იდეა? ეს არის მომავალი გაბრწყინებული საქართველო, რომელსაც ჩვენ აუცილებლად შევძლებთ და ჩამოვაყალიბებთ და შევქმნით. აი ეს ორი ნაწილი, რომელსაც მე მცირედით შევეხე, ახლა კი მთავარი სასაუბრო თემა მესამე ნაწილის სახით და დავასახელებ, რა ეხება ეს. ეს არის, მანამდე უბრალოდ დავძენ ერთ რაღაცას, ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი, ყველაზე მნიშვნელოვანი დეტალი და ძალიან გთხოვთ მიაქციოთ ამას ყურადღება. როგორც კი იცოდეთ, როგორც კი გაიხსნება მედია და ეს სიტყვა სულ დამჭირდება, იცოდეთ ხალხო, სულ დამჭირდება 7-8 სატელევიზიო ეთერი დაახლოებით 9:30-იანი, 40-წუთიანი საუბარი. გარწმუნებთ, ამის შემდეგ საქართველოში არ დარჩება ადამიანი, რომელიც არ მიიღებს სათანადო გადაწყვეტილებას და შემოდგომას არ გააკეთებს სწორ არჩევანს. ჩვენ არ დაგჭირდება, იცოდეთ, რომ ეს გამარჯობა არის ძალიან ახლოს, არ გეგონოთ, რომ რაღაცა შორს არის ეს პერსპექტივა და ასე შემდეგ. კიდე ერთხელ ხასუსავ, იმდენად დამაჯერებელი უნდა იყოს ეს გამარჯობა, რომ ჩვენ ამ არჩევნების დედი უნდა გადავწყვიტოთ პირველივე ტურში, არანაირი მეორე ტური, იცოდეთ, რომ არ შედგება და არ გამართება. ამაში იყავით ყველა დარწმუნებული. აი, რას გულისხმობ, როდესაც ძალიან აქტიურ ფაზაში გადავიყვანთ ჩვენ უკვე კამპანიას, თქვენ ნახავთ დაახლოებით 1-2 თვის განმავლობაში აი ამ ჩატარებული კამპანიის შემდეგ აბსოლუტურად როგორ შეიცვლება ის რეალობა და ის სინამდვილე, რომელიც ახლა გვაქვს ჩვენს ქვეყანაში. ახლა კი მთავარი სასაუბრო თემა. მაშასე, რატომ ვერ ვითარდება ქვეყანა, სახელმწიფო და საზოგადოება? რა არის ის ძირითადი 13 მიზეზი, რაც განაპირობებს იმას, რომ ჩვენ 90-იანი წლებიდან მოყოლებული ფაქტიურად 2-3 ათეული წლების განმავლობაში ვერაფრით ვერ მივეცით ვერ ჩვენს ეკონომიკას და ვერც ერთ მიმართულებას, ვერც ერთ სფეროს ჩვენი განვითარების ის ბიძგი, რომ საბოლოოდ ჩვენ დაახლოებით ის გზა გაგვიარა, რაც თუნდაც აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებმა ან მაგალითად ჩვენმა მეზობელმა თურქეთმა. რაშია საქმე? რა არის ის ძირითადი მთავარი მიზეზები, რამაც ჩვენ ვერანაირად ვერ მოგცა საშუალება აი ასეთი განვითარების ტემპი აგვეკრიფა? მაშ დავიწყოთ. სანამ პირველ მიზეს დავასახელებ, დავიმახსოვროთ. არასოდეს დააბრალო პრობლემა სხვას. ნუ ეძებ პრობლემას სხვაში,
და ყოველთვის პრობლემა ეძებე საკუთარ თავში. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი რამ. იმიტომ რომ ჩვენ ფაქტიურად მე რასაც ვაკვირდები და ანალიზ როდესაც უკეთებ აი ამ ბოლო 30 წელს, ჩვენ ყოველთვის არასოდეს ჩვენ არ ვამბობთ რომ ეს არის ჩვენი ბრალი. არა და მთავარი მიზეზი აი ამ მუხრუჭვის, რაც განაპირობებს ჩვენს შეფერხებას, რომ სათანადო ტემპი აუკრიფოთ განვითარების, სინამდვილეში წარმოადგენს სწორედაც ანუ თავარ პრობლემას წარმოადგენს სწორედაც ჩვენი თავი. ამიტომ დავივიწყოთ ის რომ ვიღაცის ბრალი არის ეს. დავანებოთ ამ შეთქმულების თეორიას თავი და ვიცოდეთ, მთავარი პრობლემა არის ჩვენში. თქვა რა არის ეს? მთავარი 13 პრობლემა, მიზეზი უფრო სწორად, 13 მთავარი პრინციპული ძირითადი მიზეზი, რის გამოც ჩვენ ვერ ვახერხებთ განვითარებას. პირველი. იცოდეთ, ჩვენ დავივიწყეთ ღმერთი. მისი ჩარევის გარეშე ვიწყებთ ჩვენი ვიწრო თვალსაწიერით სახლის მშენებლობას. ამ შემთხვევაში სახლი, ეს არის მეტაფორა და სახლში რა თქმა უნდა გულისხმობ ჩვენს ქვეყანას, საქართველოს. ჩვენ მოვინდომეთ უღმერთოთ ღმერთის ჩარევის, მისი ნების, მისი მადლის გარეშე აი ამ საქმის დაწყებას. და ჩვენ გონია იმდენად ჭკვიანები და დაბრძენებულები ჩვენი თავი, რომ მისი ნების გარეშე ჩვენ დავიწყეთ ეს მოქმედება. მაშინ როცა თუ კი გადავაოლებთ ჩვენს ისტორიას თავს, ყოველთვის სწორება სწორედაც იყოს სულიერ სამყაროზე, უფალზე და ღმერთზე. პირველი მიზეზი, იცოდეთ რომ გახლავთ ეს უმთავრესი მიზეზი. მეორე. ჩვენ არ გვაქვს მიზანი, სწორი ხედვა. ვერ საზღვრავთ სად არის ან რა არის მწერვალი. მიხვდით რაშია საქმე? ჩვენ საერთოდ ამოვაგდეთ მდგომარეობი და ნახეთ რა. საერთოდ დაუკარგეთ ანუ სწორი ხედვა და ჩვენ ვერ ვხედავთ მიზანს. ჩვენ არ გვაქვს მიზანი. ჩვენ არ ვიცით საით მივდივართ. არათუ არ ვიცით საით მივდივართ. ფიქრის დონეზეც კი დაუკარგეთ ინფორმაცია სად არის მწერვალი. ან საერთოდ რა არის მწერვალი. მესამე. ჩვენ არ გვაქვს კონკრეტული გზა. და ის გზა, რასაც ვადგავართ, ვერასოდეს მიგვიყვანს ტაძართან, ანუ გაბრწყინებულ საქართველოსთან. Ну, მეტაფორის სახით ვამბობ, ისევ და ისევ, რა თქმა უნდა. ტაძართან შედარებითი სახე აქვს, ფორმა აქვს, ანუ ამ საუბარს, მაგრამ ხომ მიხვდით არს? ჩვენ არა მარტო მიზანი არ გვაქვს. ჩვენ გზაც კი არ გვაქვს ნანახი. ელემენტარულად როგორ შეიძლება აი ამ წვერვალამდე მიხვიდე? იმიტომ რომ შეიძლება შენ მაგალითად წვერვალი დასახული არც ქონდეს, მაგრამ სწორ გზაზე იდგე და ნუ გზის რაღაც მონაკვეთში გამოჩნდეს ბოლო-ბოლო ეს მწერვალი, მაგრამ ამ გზაზეც კი არ გავართ. იცოდეთ, აი ეს არის მთავარი მიზეზები და 13 ძირითად მიზეზს მე გეტყვით იმის, რის გამო ვერ იწყებს საქართველოს იმ განვითარებას, რომელი განვითარებაც ჩემი პრეზიდენტობის შემდეგ 2021 წლიდან, რაც მას შემდეგ რაც საპარლამენტო არჩევნები ჩატარდება, დაიწყება და იცოდეთ რომ ეს არის შეუქცევადი პროცესი. მე მიგიყვანთ იმ მდგომარეობამდე, როდესაც თქვენ მიხვდებით. როდესაც მე ვსაუბრობ, რომ ადამიანი არ დარჩება საქართველოში, რომლის ხელფასი 5000 ლარზე ნაკლები იქნება 7-8 წლიანი ციკლის განმავლობაში, აი რას გულისხმობ? ჯერ ერთი საარჩევნო კამპანიის დროს გავშლიამ თემას და შემდეგ უკვე ჩემ პრეზიდენტობის და აი ამის შემდეგ უკვე 2021 წლიდან კონკრეტული ნაბიჯების საფუძველზე თქვენ დაინახავთ იმას, რომ ეს სიტყვები აბსოლუტურად რეალურია და აქ მარტო 5000 ლარზე არ არის საუბარი, აქ არ არის მარტო ყოფითი პრობლემების მოგვარებაზე საუბარი. აქ არის იმ მორალურ ზნეობრივ სიმაღლეზე ასვლა, რომელსაც ეს ქვეყანა და ეს ერი იმსახურებს. მეოთხე მიზეზი. რა არის მეოთხე მიზეზი, რის გამოც ჩვენ ვერ ვახერხებთ სათანადო განვითარებას? ეს გახლავთ საკადრო პრობლემა. ადამიანური რესურსის მხრივ ჩვენ აღმოჩნდით ჩიხში. და ნახეთ რას გულისხმობ. პროცესს მართავენ ადამიანები, რომლებიც ვერასოდეს წაგვიყვანენ წინ. ანუ პრობლემა იმაში კი არ მდგომარეობს, რომ საქართველოში არ არიან ადამიანები, რომლებიც სხვადასხვა მაგალითად თანამდებობებს დაიკავებენ, საჯარო სექტორი იქნება, ეს ბიზნესი იქნება, სხვადასხვა ინსტიტუტები იქნება, თუ ასე და ასე შემდეგ. ამის რესურსი ჩვენ გვაქვს, მაგრამ სათავეში არიან ის ადამიანები, ყველა მიმართულებით ხალხო იცოდეთ, როდესაც მათი რეალური მოქმედება სწორედაც არის
განმაპირობებელი იმის, რომ აი ამ 20-30 წლის განმავლობაში ჩვენ ვერანაირად ვერც ერთი ინსტიტუტის სათანადო დონეზე განვითარება ვერ შევძელით. ადამიანური რესურსის მხრივ ჩვენ გვაქვს ძალიან სერიოზული პრობლემა, პირველ რიგში სათავეში სხვადასხვა პოზიციებზე მყოფი ადამიანების აბსოლუტური არაკომპეტენტური და არაშემოქმედებითი, არა კრეატიული აზროვნების მხრივ. მათ არ შეუძლია, მათ არ აქვთ ხედვა, მათ არ აქვთ უნარი დასახონ მიზანი და ანუ რეალურად წაგუყვანონ წინ. მეხუთე, ეს არის კომუნიკაციის პრობლემა. ჩვენ ვერ ვესაუბრებით, არათუ მტერს ვერ ვესაუბრებით ხალხო ერთმანეთსაც კი. ჩვენ ოჯახშიც კი ცოლქმარი ვერ ესაუბრება, წარმოიდგინეთ ერთმანეთს, როდესაც იქნება პრობლემა. და მაგალითად ბავშვთან დაკავშირებით რაღაც პრობლემაა. სათანადო კომუნიკაციის პრობლემა. ჩვენ არათუ მტერს ვერ ველაპარაკებით. ჩვენ ერთმანეთსაც კი ვერ ველაპარაკებით და ვერ ვაგებინებთ საერთოდ რა გვინდა. ეს არის ძალიან სერიოზული განმაპირობებელი რამ იმ მუხრუჭის, რომელსაც ჩვენ ცხოვრებაში ვხედავთ. მე-6-ე. ქართველებს გვიჭირს გუნდური თამაში. მე ვიცი და სხვამ არაფერი არის. ანუ როგორი რაღაც გვემართება, ნახეთ? ჩვენ გონია რომ ადამიანებს გონიათ რომ მხოლოდ ასე თქვა წარმოუდგენიათ რომ ისინი წარმოადგენენ ყველაფერს და მათ აქვთ ინფორმაცია და წვდომა ყველაფერზე და დანარჩენი ასე თქვა რაღაცა გარიყულ მდგომარეობაში წარმოუდგენიათ. გუნდური თამაშის მომენტი. ჩვენ ვერ ვახერხებთ, აი დააკვირდით საქართველოს ნაკრებს. ცალკე აღებული ძალიან მაგრა თამაშობდა კახაკალაძე, მოიგო ჩემპიონთა ლიგა და მე მგონი მას არ გახარებია ისე როგორც მე გამიხარდა და დაანარჩენ საქართველოს. ჩვენ ეს მომენტი, აი თანაგზნობის მომენტი ნამდვილად გვაქვს. მაგრამ ნახეთ, ცალკე აღებული კახაკალაძე მშვენივრად თამაშობდა, ცალკე აღებული გიორგი ქინქლაძე ბრწყინვალა თამაშობდა, ცალკე აღებული შოთა არულაძე ალაპარაკა მან მთელი თურქეთი, მაგრამ როდესაც დადგნენ ერთად, არ დადგა შედეგი. რაშია პრობლემა? ჩვენ გვიჭერს ქართველებს გუნდური თამაში. ეს შეინიშნება სპორტშიც, ეს შეინიშნება პოლიტიკაშიც, ეს შეინიშნება ფაქტობრივად ყველა მიმართულებით და ეს არის ძალიან სერიოზული დამაბრკოლებელი გარემოება. მე-7. ჩვენ საერთოდ აღარ გვახსოვს რამდენად დიდი ცივილიზაციის მეპატრონენი ვართ. ჩვენ საერთოდ ამოვაგდეთ ჩვენი ცნობიერებიდან და მხოლოდ ჩვენ ქვეცნობიერს გაახსოვს რა არის საერთოდ იბერიული კოლხური ცივილიზაცია. ჩვენ საერთოდ დაუვიწყეთ ვინ ვარ ჩვენ. აღარ გვახსოვს ხალხო ვინ ვარ ჩვენ. ჩვენი გენეტიკა, ჩვენი სულიერება რაზია დაფუძნებული, ჩვენ ამის ცოდნა დაუკარგეთ. ჩვენ აღარ ქართველობთ. იცოდეთ, ეს არის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი იმისა, რის გამოც ჩვენ ვერ ვახერხებთ ვერაფრით აი ამ 20-30 წლის განმავლობაში, აი ამ მოჯადოებული წრიდან გამოსვლას და ქვეყნის სწორად განვითარებას. ამ თემებს მე კამპანიის დროს გავშლი და თითოეული მიმართულების ხრევ, აი რაშია საქმე, რა გჭირს, რა არის ბოლო-ბოლო ეს იბერიული ცივილიზაცია, რა დაუივიწყეთ, ან რა არის ქართველობა, რა არის მიზეზი, რომ აღარ ქართველობთ ხალხო, წარმოიდგინეთ. ჩვენ უკვე სირცხვილი გონია ის, რომ ხმამაღლა დაიძახო, რომ მე ვარ ქართველი. წარმოიდგინეთ, რა მდგომარეობამდე არის ჩვენი ცნობიერება დაცემული. მე-8. საერთოდ არ ვიცით ერთმანეთის გატანა, თანადგომა. საერთოდ არ ვიცით რა არის ცნება, სოლიდარული საზოგადოება. დააკვირდით ხალხო სომხებს და ებრაელებს. შეხედეთ ჩვენს მოძმე, ჩვენს სისხლს და ხორცს მეგრელებს. იცოდეთ მომავალი რამდენიმე წლის განმავლობაში, 10 და 20 წლის განმავლობაში ჩვენ უნდა ავიღოთ მაგალითები მეგრელებისგან და ვისწავლოთ ის, რაც მათში ფაქტურად აი გენეტიკურად არის უკვე გამჯდარი. ერთმანეთის გატანა და თანადგომა. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი ძირითადი მიზეზი, რის გამოც ჩვენ ვერაფრით ვერ ვახერხებთ წინსვლას. ჩვენ არ ვიცით ერთმანეთის თანადგომა. შეხედეთ ჩვენს მოძმე სომხებს, შეხედეთ ჩვენს ძალიან დიდ მეგობრებს ებრაელებს. როგორ შეუძლიათ ამ ხალხს ერთმანეთის თანადგომა და ერთმანეთის გვერდში დგომა და ერთმანეთის გატანა. მე-9. ჩვენ გონია, რომ ცხოვრების მიზანია კარიერა და სახელის მოხვეჭა. ყველა წარმოიდგინეთ ეძებს კარგ სამსახურს და აი ამაში გონია
ბედნიერების გასაღებ. ეს გონია რომ ეს გაგხვდის ბედნიერს. აბსოლუტურად არასწორი შეხედულება გვაქვს ცხოვრებაზე და კიდევ ერთხელ ხას უსვამ. მიზან ჩვენ ფაქტურად მიზნად ვაქციეთ კარიერის გაკეთება და სახელის მოხოჭა. მე ამ თემებს ძალიან სიღრმისეულად უკვე კამპანიის დროს გავშლი და გეტყვით რომ ეს არის აბსოლუტურად მცდარი შეხედულება ცხოვრებაზე და სწორედ ეს გახლავთ მიზეზი ერთ-ერთი იმისა რომ ჩვენ ვერ ვახერხებთ წინსვლას. მეათე ჩვენ ვაქციეთ საქართველოს იდეების სასაფლაოდ. ჩვენი ქვეყანა დააკვირდით ხალხო რას ვამბობ. ჩვენ ვაქციეთ იდეების სასაფლაოდ. ყველა კარგი წამოწება ამ ქვეყანაში კვდება. არ არის ასე? არ მეთანხმებით? ყველა კარგი სიტყვა, ყველა კარგი წამოწება, კონცეფცია, ხედვა, იდეა საქართველოსში კვდება. იმის მაგივრად რომ ეს იყოს ერთგვარი გენერატორი იდეების, ჩვენ ვაქციეთ ჩვენი ქვეყანა იდეების სასაფლაოდ. აი ერთ-ერთი ყველაზე ძირითადი მიზეზი იმისა, რატომ ვერ ვახერხებთ ვერაფრით ჩვენ დაძვრას და წინსვლას. მე-11. ყველას უნდა და წყურია ბატონობა და არამსახურება. დააკვირდით რას ვამბობ. ყველას აქვს ამბიცია და ჩვენი ამბიცია და ეგო კლავს იცოდეთ. აი მე რა კოსტა ვამბობდა. ჩვენ დიდკაცობის პრობლემა გაგოჩნიაო. დიახ, ეს არის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა და ძირითადი მიზეზი იმისა, რომ ჩვენ ვერ ვახერხებთ წინსვლას. ჩვენ არ ვიცით რა არის მსახურება. იცოდეთ, როგორც კი ჩავანაცვლებთ ბატონობის წყურვილს, მსახურების წყურვილით, იცოდეთ, რომ ძალიან ბევრი რაღაც ამ ქვეყანას შეიძლება. და სწორედ აი ამ ყველაფრის მოტანას გვერდებით მე ჩემს და ჩვენ საქართველოსში. და მე-12. აი მე-11 თავზე მაქვს მიწერული ბატონობის და მსახურების ამბავზე, ნახეთ, აი ჯერ მე და მერე შენ. აი არ არის ასე? დააკვირდით. ჯერ მე და მერე შენ. აი როგორც კი ჩვენ გავაცნობიერებთ იმას, რომ ჯერ შენ და მხოლოდ ამის შემდეგ მე, იცოდეთ რომ ჩვენი საქმე ბევრად წინ წავა. მე-12. ეს არის სწრაფი ტემპის პრობლემა. ვერ ვკრიფავ სიჩქარეს და დავდივართ წრეზე. ანუ ნახეთ, სულ რომ რაღაც კარგი დავიწყოთ, სულ რომ რაღაცა კარგი მიმართულებით წავიდეს საქმე, ჩვენ ტემპის პრობლემა გვაქვს. ჩვენ სიჩქარეს, აი თავარ ბიზნესს თუნდაც ეკონომიკა აღვიღოთ, ვერ ვაძლევთ მიხდეთ. კი შეიძლება წინ მივდივართ ხალხო, მაგრამ ეს არის კუს ნაბიჯები და ძირითადად წინ კი არ მივდივართ, ტრიალებ ერთ წრეზე. აი სინამდვილეში და მე-13. ჩვენი დაცემული ყოფის ყველა საბოლოო ეს პრობლემა თავს იყრის და იჩენს ჩვენი დაცემული ყოფის სახით. აი ძირითადი ის 12-13 მიზეზი იმისა, რის გამოც ვერ ვითარდება ჩვენი ქვეყანა. აი სწორედ ამ პრობლემების გადაწყვეტას პირდებით მე. როდესაც კამპანიას დავიწყებ, თქვენ ნახავთ, მე ახლა შევეხერ პრობლემებს, მე საერთოდ კამპანია დაგეგმილი მქონდა უდნავ განსხვავებულად, თუ აკვირდებით, მე არავის არ ვლანძღავ, მე არანაირ ნეგატივზე აქცენტს არ ვაკეთებ. მთლიანად ეს კამპანია არის დაფუძნებული პოზიტივზე და მთლიანად ეს კამპანია არის დაფუძნებული კარგზე. იმაზე, როგორი უნდა იყოს ჩვენი მომავალი განვითარება და მომავალი საქართველო. კიდე ერთხელ უსვავ ხაზს. ჩვენ წერვალის სახით მიზნად ვისახავთ ისეთი საქართველოს ჩამოყალიბებას, როგორც სიმაღლეზეც დავით აღმაშენებელმა და თამარ მეფემ აიყვანეს ეს სახელმწიფო. დიდი მადლობა.